instrument, and this is a very unique machine. Thank you. I hope so too. Okay, so this is the recording. რამდენიმე კვირის წინ აღმოაჩინა ერთი ფირი, რომელსაც მთლიანად ჰამლეტ გონაშვილის შესრულებული სიმღერები იყო ჩაწერილი. ასევე აღმოაჩინა აჭარული ინსტრუმენტული ხალხური სიმღერები, რამაც მართლა აღმაფრთოვანი და მთელი ფირის გაციფრულების პერიოდში ეს მხრებს ვერ ვაჩერებდი და თან ვაყოლებდი. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია აქ მუშაობა ამ პროექტზე, იმიტომ რომ რეალურად რაღაც საშვილიშვილო საქმეს ვაკეთებ და ამას რა თქმა უნდა ამერიკის საელჩოს და სმიცონიანის ინსტიტუტის და კონსერვატორიის დახმარებით უძველეს მაგნიტურ ფირებს ვაციფრულებთ, იმისთვის რომ მერე უკვე ხალხს ჰქონდეს ცუდომა ამ ჩანაწერებზე, უნიკალურ ჩანაწერებზე და მოისმინონ. ჰამლეტ გონაშვილი აქამდე უცნობი ჩანაწერის აღმოჩენას ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს უნდა ვუმადლოდეთ, რომ არა ეს მხარდაჭერა ბევრი უნიკალური ჩანაწერი მტვერს გაჰყვებოდა. საქართველო აქვს ძალიან უნიკალური მუსიკული ტრადიცია, პოლიფონია, და ეს ტრადიცია არის ცნობილი მსოფლიოში და ერთი ძალიან ცნობილი არის ჩაკრულო, მაგრამ პოლიფონია არის ძალიან მრავალფეროვანი აქ საქართველოში და არის ბევრი ისტორიული ჩანაწერები, როგორც არის ძალიან საინტერესო, მაგრამ ახლა არის ცუდი სიტუაცია და ვიცი ეს არის ძველი ჩანაწერები. Da es projekt di Zali innovatori i mitom rom aris collaborazia Smithsonian Institution Amerikashi Amerikadan da Asave Conservatoirtan. Pirveli aspekti iho digitizacija da majori i medimakti iknuba kargi ahali CD recording es rval perovani taren chancererbi. Da es aris zel misnovani i mitom rom aris zelin unikalori muzikom magram araris zelin snobili. კონსერვატორიის რექტორი დეტალურად გვათვალიერებინებს უნიკალურ მემკვიდრეობას და იმ გამოწვევებზე გვესაუბრება, რომელთა წინაშეც ამჟამად დგას საქართველოს პირველი და ყველაზე მთავარი მუსიკალური სასწავლებელი. ზოგადად არის ფანტასტიკური პერსპექტივა, როდესაც ვიღაცის დახმარება და შენი საჭიროებების პასუხი მომავლისთვის ისეთ ხიცდებს, რომ წარუშლელია ხოლმე და ამ თვალსაზრისით ამერიკის საელჩოს კონტრიბუცია კონსერვატორიის მომავალში, მოდით ვთქვათ, ბოლო 30 წლის განმავლობაში უდიდესია. და კონსერვატორიაში არის რამდენიმე მიმართულება და ბოლო 30 წლის განმავლობაში არ დარჩენილა მიმართულება, რომელშიც ამერიკის საელჩოს და ამერიკელ ხალხს არ ქონდეს მონაწილეობა მიღებული. აკადემიური თავისუფლების შენარჩუნება და ინსტიტუციური დამოუკიდებლობა დღეს მთავარი გამოწვევაა კონსერვატორიისთვის. ჩვენ გვაქვს სამი ახალი პროგრამა გაკეთებული უკვე და გამზადებული სააკრედიტაციოდ. ეს არის მაგისტრატურაში საკონცერტმაისტერო პროგრამა, მეორე პროგრამა არის სიმფონიური დირიჟორობა ასევე მაგისტრატურაში და მესამე პროგრამა არის ტრადიციული მუსიკის შემსრულებლობა. გამოწვევებიდან ჩემი აზრით აკადემიური თავისუფლება და ინსტიტუციის დამოუკიდებლობა ალბათ ერთ-ერთ გამოწვევად რჩება, განსაკუთრებით ჩვენ სფეროში, იმიტომ რომ ტრავმა, რომელიც საბჭოთა პერიოდში მიღებული აქვს სახელოვნებო სფეროს, ეს ტრავმა არც არ დაცულა, ეს ტრავმა მუდმივად გვახსენებს თავს და ძალიან სენსიტიურები ვართ ამ მიმართულებით, განსაკუთრებით როდესაც ეს ეხება თავისუფლებას და დამოუკიდებლობას. საერთაშორისო პლატფორმაზე ადგილის დამკვიდრება წარმატებული მომავლისთვის აუცილებელია. გვეუბნებიან კონსერვატორიაში და ამ მიზნისკენ სავალ გზებს გვაცნობენ. მეორე, ასე ვთქვათ, გზა, რომელიც მომავალში ასევე დიდ განვითარებას მოუტანს კონსერვატორიას, არის ის, რაც ასევე მზად გვაქვს. ჩვენ ვართ მზად უკვე დღეს საერთაშორისო აკრედიტაციისთვის. და ამისათვის ყველა დოკუმენტი გამზადებული გვაქვს. ჩვენ გვაქვს მოლაპარაკება დაწყებული მიუზიკთან, რომელიც არის ევროკავშირში მუსიკის მიმართულებით ერთ-ერთი ყველაზე სერიოზული ორგანიზაცია და ვაპირებთ ამ მიმართულებით სიარულს, იმიტომ რომ
ინტერნაციონალიზაციის გარეშე დაწესებულებას, რაც არ უნდა დიდი ტრადიციები ქონდეს, დაწესებულების რენომეზე და პროფესიონალიზმზე და მისი განვითარების ხარისხზე შეუძლებელია უბრალოდ საუბარი. კონსერვატორიაში მიიჩნევენ, რომ თუ ხელი არ შეეშლება ახალი სპეციალობების დამატებას, სტუდენტების მოზიდვა საერთაშორისო მასშტაბით შეძლებენ. ამ ეტაპზე პროგრამები მზადაა და მათი ამუშავება სამინისტროს კეთილი ნების გამოვლენაზეა დამოკიდებული. ალბათ 30 წლის განმავლობაში არა, ჩვენ საქართველო არის ამხრივ აბსოლუტურად არაბუნებრივ მდგომარეობაში. რატომ არაბუნებრივ? ჩვენ გვაქვს სიმფონიური ორკესტრები, ჩვენ გვაქვს სახელმწიფო სამი ოპერა გვაქვს ქვეყანაში, რამდენიმე სიმფონიური ორკესტრი, კამერული ორკესტრი, რომელიც ასე თუ ისე ფუნქციონირებენ, მაგრამ ჩვენ არ გვაქვს საოპერო სიმფონიური დირიჟორობის განყოფილება კონსერვატორიაში, ესე იგი ჩვენ პროფესიონალებს უკვე დაახლოებით 30 წელი აი ამ ორკესტრებისთვის და ამ საოპერო თეატრებისთვის არ ვზრდით. აი ეს იმდენად არანორმალური არის და არაბუნებრივი, იმიტომ რომ არ გქონდეს ორკესტრები, ბუნებრივი იქნებოდა. რო არ გქონდეს თეატრები, კი ბატონო, არა გვაქვს ეს, არ არის მუსიკა, კლასიკური აკადემიური, შესაბამისად ამის სპეციალისტიც არ არის საჭირო, არა, არ ჭირდება. მაგრამ ჩვენთან არის და ეს ყველაფერი მე ძალიან დიდი ბევრი წლების წინ უკვე აქ ჩამოტანილი მქონდა აპრობირებული საზღვარგარეთ მთელი სისტემა, ეს სილაბუსი, თუ საათები, საგნები, ყველაფერი რაც უნდა იყოს, ეს ყველაფერი არის აქ დევს კონსერვატორიაში. შესაბამისად ეს არის უბრალოდ ნება, მისახედია, მე არ ვიცი რა უშლის ხელს, ნიჭიერი ბავშვები, რომლებიც ოცნებობენ, ასე შემდეგ, ისინი იძულებულები არიან, რომ რაღაც გზები გამოპოვონ, რაც ძალიან დიდ თანხებთანაც და პრობლემებთან არის დაკავშირებული, რომ ეს ხელობა, ასე ვთქვათ, ისწავლონ საზღვარგარეთ. და რატომ არ შეიძლება, რომ ჩვენთან ისწავლონ? მეცაც გეტყვით. თქვენ წარმოიდგინეთ, რომ საზღვარგარეთიდანაც ჩამოვლენ, ყოველ შემთხვევაში მაგისტრატურაში სასწავლებლად ზუსტად ვიცი, რომ ჩამოვლენ, ნამდვილად ვიცი. კონსერვატორიაში გვეუბნებიან, რომ აკადემიური თავისუფლება საკვანძო აუცილებლობაა, რათა კონსერვატორიამ საერთაშორისო ასპარეზზე ღირსეული პოზიციონირება და უნიკალური ქართული მუსიკალური კულტურის პოპულარიზაცია შეძლოს. ნინო დალაქიშვილი, ამერიკის ხმა, თბილისი.